თბილისი ზვანოს არაჯიშვილის სახელობის სახელმწიფო კონსერვატორიის მცირე დარბაზში მუსიკოს ალექსანდრე ნიჟარაძის 80 წლის იუბილესადმი მიძღვნილი ხსოვნის საღამო გაიმართა. საღამოზე მონაწილეობდნენ ნიჟარაძის მეგობრები და კოლეგები. საღამოს მსვლელობისას დაჟღერდა საარქივო აუდიო და ვიდეო ჩანაწერები მისი შესრულებით. Მოგხსენებათ წელს პიანისტ ალექსანდრე ნიჟარაძის ჩემს მეუღლეს შეუსრულებოდა 80 წელი დაბადებიდან. კონსერვატორიამ გადაწყვიტა აღენიშნა ეს თარიღი, რისთვისაც მე დიდ მადლობას ვუხდიმათ ამ საღამოს ორგანიზატორებს. საუკეთესო მასწავლებლების ხელში გაიზარდა, თვითონ არაჩვეულებრივად ნიჭიერი იყო, ძალიან ისეთი ფაქიზი მუსიკოსი და ასეთები ძალიან იშვიათი არის. დღევანდელ დღე არის ერთდროულად რაღაც საზეიმო, იმიტომ რომ ალიკა ნიჟარაძის დაბადების დღეა და სევდიანიც, იმიტომ რომ ალიკა უკვე დიდი ხანია აღარ არის ჩვენს გვერდით, მაგრამ ის ყოველთვის იყო ჩვენს მეხსიერებაში.